ორი დაპირისპირება. აბა. შენ და ნინი ქარცელაძეს შორის. რა ხდება? საერთოდ ამ ოცნებაში რა დაერიეთ ერთმანეთს? ნინი ქარცელაძე, ჩემი ქალაქი, სხვა სამყაროდან არის და არ ვიცით. არ ვიცი. შენ თავს გეფიცები არ ვიცი ვინ არის. მართლა? მართლა. ნინი ქარცელაძე როგორ არ იცი? გოგო, ერთ ყრილობებზე დადიოდით, დადიხართ. ყრილობაზე იმდენი ადამიანი დადის, ყველას ხო არ დავიმახსოვრებ. რა მოხდა თქვენ შორის? ეს რა კატამ გადაივინა? რაღაცა ძალიან გეხვეწები მოყევი. მართლა არ ვიცი ვინ არის. მე ვიცი ეგეთი ამბავი. ის რატომ მოიხსენი თავიდან? ჰა? აი. დაიბარე, მე მგონი ხვდება. მე ვიცი ესეთი ამბავი, ესე მოყვები, რომ მოკლედ მათ შორის არ ვიცი რა არის დაპირისპირება, ვერ გავარკვიე, მაგრამ ერთ-ერთი დაპირისპირება, ანუ დაპირისპირება საიდან გავიგე, რომ ერთ-ერთ გადაცემაში მიდიოდა სტუმრად სალომე და გარეთ დაინახა ნინის მანქანა ამ ქარსელაძის და უკითხავს, რომ ამას აქ რა უნდაო რა? ჩემთან ერთად არისო გადაცემაშიო და მეო მაგასთან ერთად არ დავჯდებიო. რა მოიგონა ეხა რაღაცა ტელევიზიას ვთქვა? გადავედით სხვა თემაზე. ანუ იცნობ თუ არა ნინი არ ვიცი ვინ არის მართლა. აი უნდა დაგაახლოო თქვენ ორი. მიდი დაურეკე ნინი. თან იქვე შენთან ცხოვრობს, ქვემოთ ვერაზია, შენ ზემოთ ხო? ძალიან კარგია, მაგრამ არანაირი სურვილი არ. თუ აი ხა ამ ნინი ქარცელაძეს ვერ დაურეკავ, აღარ პასუხობს და. ამ ასაკამდე თუ არ გამიგია ვინ არის, ეხა უკვე აღარც საინტერესო არ იქნება ჩემთვის. მე ერთი ისტორია მახსენდება თავს შევიკავებ. ვაკეში მოხდა. აბა მე გაზეთში რას გავიგებდი?.